მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით და არიცი, აი ბატონი გედევან ფოპხალზე ყავს პირველ ბლოკში, მეორე ბლოკში. რომან კოცირიძე გვეყოლება და მე არიცი, რაც მოხდა დღეს, აი ენით აუწერელი იდიოტობასთან და კრეტინიზმთან აგვაქვს საქმე. აშკარა არის რა ის 37 ეს ეგრეთ წოდებული დეპუტატი, ანუ მაჟორიტარი დეპუტატი აშკარად დარიგებული იყო რა. ცუდია რაც მოხდა. საშა არც მინდა იცით და გავცელდე დიდხანს და გედევან რა შთაბეჭდება დარჩა დღევანდელი ამ სისულელისგან და მოვლენათა განვითარებაზე შენეული შეფასება დღეს ეს რაღაც ოპოზიციური ლიდერების რაღაც კანტორაში ისაუბრეს რომ რიგარეში არჩევნებისკენ მიდის ბიძინა და მოვითხოვოთ რომ მაჟორიტარი ესა პროპორციული არჩევნები პროპორციული სისტემა არ ვიცი ეს ტექნიკურად რამდენად შესაძლებელია მაგრამ მე ჯერ ვიტყვი რომ დღევანდელი რაც მოხდა იყო ძალიან პრიმიტიული ლოგიკა რომ ესე იგი რაღაც ეტაპზე მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ პროპორციული არჩევნებს აგებენ და ხელისუფლებას კარგავენ და მარტივი გადაწყვეტილება მიიღეს რომ მოდი ნუ გადავალთ პროპორციულ არჩევნებს ხო ახლა ეს გადაწყვეტილება კი მიღებულია მაგრამ ამას ამ გადაწყვეტილებას ახლა უკვე წინ ედგა და გაცემული საჯარო პირობა მცხოვლებთან ყველა რაპორტში თავის მოწონება ასე თქვათ მე გარკვეული რეველრანსები საერთაშორისო ორგანიზაციების რომ თქვენ აკარგები ხართ რომ გადადხარ პროპორციულ არჩევნებზე ქება დიდება უცხოელების ამ თემასთან დაკავშირებით პოლიტიკური სპექტრის დამშვიდება იმ ისეთი გამოდებას კი მეც მართალია მაგრამ ნუ რეალურად ასეთი რაღაცაზე ვარ ის წარმოიდგე რომ გადააგდებდნენ პოლიტიკური ჟესტია რომ ხა ამისი არც წინასწარ გააზრება და არც სხვანაირად მომზადება ხა პოლიტიკა რაღაცა დონეზე მაინც ნდობაზე უნდა იყოს აგებული, ისე რომ ნებისმიერ სხვა ურთიერთობა, ხო? ადამიანებს შორის ურთიერთობა, ბიზნეს ურთიერთობა. საჯარო სივრცეში, როცა ადამიანი რაღაც დაპირებას იძლევა და მერე ასე უხეშად და ერთმნიშვნელოვნად ღალატობს თავის სიტყვას, წესი და კანონი ეს პოლიტიკაში აღარ უნდა დარჩეს. ისე რა, სწორი ხარ. ეხლა გავახსენე ეს მანიფესტი რომ გამოაქვეყნა نيكოლოზ მეორემ და მერე რომ გადააგდო და რომ დაითხოვა ეს პარლამენტი, მაშინ უწინასწარ მეტყველეს სიკვდილი რა. ხო, არა, მართლა შეიძლება საჯარო არა, ნუ პოლიტიკურ სიკვდილზე ვლაპარაკობ. შეიძლება საჯარო ნათქვამის ასე ვთქვათ სხვა შეტერო და გაატარინო. წავიდნენ მარტივი ლოგიკით. არ გვაწყობს, წავაგებთ, მოდი ნუ ჩავატარებთ. მე რა რომ დავპირდით. მივიღეთ შედეგად ის ორი დღე იყო სპექტაკლი, რაღაცა ცირკი დაიდგა. ჩვენთან მოდიოდნენ უმრავლესობის წარმომადგენლები და გვეუბნებოდნენ თქვენ ხო აძლევთ ხმას, იმიტომ რაღაცა ხმები გვაკლდება და ჩვენი ხმები გადათვალეს, საერთო ხმები დაითვალეს. რამდენი ჩათვალეს საჭირო, იმდენი გამოაკლდეს და ვერ ახტები ისაა. დასვეს, ხო, დასვეს ის მათემატიკა, რაც უნდათ რომ კონსაკუსიურებად მოხდეს. აი, გეტი, აი, მე ვფიქრობ, რომ აი ეს რომელიც აი ესეთი უპასუხისგებლობა არ შეიძლება რაიმეში იყოს. არ არის ეს უპასუხისგებლობა. კამბო უპასუხისგებლობას მე ამ შემთხვევაში ვგრძნობ, როცა შენ გავალდებულება ქვეყნისა და ხალხის წინაშე და შენ ამ ვალდებულებას ასე უდიერად ეპყრობი და გონია რომ შეიძლება მოდი რა არ გავაკეთებ იმ დაპირებას, ეს სკოლა ხო არ არის და გაკეთებს ვისწავლი თუ არ ვისწავლი და მასწავლებელი გამომიტყავს თუ არა და იმისი მე და წასულა რა ეგ არ დამისვას შეკითხვა და არ გამომიძახოს. გავძრე ეგებაო. პოლიტიკა და ქვეყნის ბედი და ხალხის ბედი ამასთან დაკავშირებული და ხა ასეთი გადაწყვეტილების მიღება რომ მე დაპირებულს არ შევასრულებ და საკონსტიტუციოებს არ გამახვიცებ და მაინც გავაგრძელებ პოლიტიკურ სივრცეში ჩვეულებრივად საქმიანობას, ეს ასე ვერ დამთავრდება, ეს არის გამორიცული. ყველა დეპუტატს უნდა ესმოდეს რომ ვინც ამ აფიორაში მონაწილეობა მიიღო, მათ აქვთ პოლიტიკური პასუხისგებლობა და ისინი პოლიტიკური ისტორიის ეშეფოთზე ავლენ, ეს მათთვის გარდაუვალია. ხოლო ვინც დაჯდა და ერთმანეთში ეს მოილაპარაკეს და ეს დაგეგმა ეს პროცესი, მე მიმაჩნია ამ ხალხმა ჩვენ უბრალოდ კონსტიტუცია დაგვახია თავზე, მოახდინა ძალაუფლების უზურპაცია ამ ყველაფრის შედეგად და მიმაჩნია რომ ეს რეალურად არის სისხლის სამართლის დანაშაული და უკვე ამ ადამიანებმა უნდა იფიქრონ უახლოეს მომავალში როგორ გადაბარგდებიან გლანის მეორე იზოლატორში. სხვა გამოსავალი საქართველოს ქართულ სახელმწიფოს არ აქვს. ჩვენ ოცნების ერთი ნაწილი უნდა გავუშვათ პოლიტიკურ შეფუთზე და მეორე უნდა გავუშვათ გლდანის იზოლატორში. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიცვლება პოლიტიკური მოცემულობა და ქვეყანა სწორად წავა პოლიტიკური განვითარების ფასადზე. ეხლა თუ ჩვენ დავიწყებთ თემაზე ლაპარაკს, რომ რაღაც ეგ გადაწყვეტილება არ მოგწონს, იქ ოპოზიციურ სპექტში ვიღაცა არ მომწონს და ეგ არ უნდა მივიდე, ეგ მიტინგზე ვიღაცა ისეთი არის, რომელიც შემთთვის არასასურველია, ვიღაცის გამოსვლა. ეს ყველაფერი გადაიდება გვერდზე, აქ აღარანაირ პოლიტიკურ
ასე თქვა ნიუანსებზე საუბარი აღარ უნდა იყოს, გარიგება ქართულ ხალხთან, რომ დაიცვათ ჩვენი სამშობლო. აი ეს არის მთავარი დღესასწაული, რომელიც უნდა ქონდეს პოლიტიკურ სპექტს და ამ დაცვის აუცილებელი პირობა უნდა იყოს იმ ადამიანების დაჟია პოლიტიკური და სისხლის სამართლები, ვინც ეს აფიორა მოაწყო პარლამენტში. ეს დადგინდება ეს აფიორა? მე მგონი აუცილებლად დადგინდება. რა ქვია სიცრუის დეტექტორზე შეიძლება 37 ბიჭის დაასმა და სიცრუის დეტექტორზე აგიწყდათ და არ ამგონია რომ ამ ხალხმა რეალური პოლიტიკური და სამართლებრივი საფრთხების წინაშე ამ ხალხმა თავისი ასე ვთქვათ უცფელი აღიარებები არ გააკეთოს, მე ამას გამორიცხავ. ისეს ვაჭრი როდის მოცემულობა. მოცემულობა შეიცვლება თუ არა ხალხი რომ მოიწოს პასუხს ამ მომხდარზე რომ რატო გააკეთეს ეს და ისედაც ხალხი რამდენ სიდუშჭირეს, რამდენ გაჭირებას ითფეს, რომ ქვეყანა არ აერიოს. ან ყველა ხდება, რომ აერება ქვეყანა, ეს გამოიწვევს ეკონომიკურ პრობლემებს, გამოიწვევს ლარის კურსის პრობლემას, ისედაც უჭირს ხალხს და არავის არ უნდა არეულობა, ხო? ყველას მიაჩნდა, რომ 20 ივნისის მერე ხელისუფლება რაღაცა დათმობაზე წავიდა, ხალხმა რაღაცა მოითფინა, დღესაც გაჭირებას ითმენს ხალხი, აი ამ პრინციპით ოღონდ ნოავირებით და კიდევ არასე არ იყოს და იყო ერთი იმედი, რომ ჩატარდებოდა პროპორციული არჩევნები, შეიცვლებოდა ხელისუფლება კანონიერად წნარად ჰარმონიულად და რაღაცა სიახლის იმედად ადამიანი ითფენდა გაჭირვებას და იმ უსამართლობას, რაც და ქვეყანაში ხდება. წერტილი დაუსვეს ამ იმედებს, რა გადაუსვეს ხაზე და უთხრეს, რომ არა, ჩვენ არ დავთმობთ ხელისუფლებას, აფიორაზეც წავალთ, მოგატყუებთ, 20 ივნისს გაიკეთეთ, ვარეს გაიკეთებთ. ახლა საქართველოსში მოსახლეობის შემშინებელი ხელისუფლება ჯერ არ მოსულა, რა მასაც მე არ მახსოვს ისტორია. ჯანმრთელი დინის არ შეშინებია ქართველობასა და რაღაცა დონეზე ჩვენ ვითფენთ რაღაცას, რომ ისევ და ისევ საჯარო ინტერესი და გამომდინარე. დღესაც მოხდა ეს მოსათფენი არ არის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ვისაც ამ ქვეყნის ხვალინდელი დღე აინტერესებს, ვისაც ეს ქვეყანა უყვარს, ყველა სამოქალაქო აქტივობა უნდა გამოიჩინოს, უნდა შევიკრიბოთ რუსთაველზე, უნდა გამოვიდეთ სახლებიდან, უნდა გამოვიდეთ კომფორტიდან. მე მესმის, რომ სახლში უფრო თბილა, მაგრამ სიცივე შემოვა ჩვენ სახლებში რა. ასე წავა პროცესი, მივალთ იქამდე, რომ ისე ნავთი არ გვექნება, იმაში შესაძლებელი რომ გავთფეთ მერე სახლში რა. აიღება ქვეყანა თუ უპასუხისგებლო ხელისუფლება არ დაისაჯა. თუ ხელისუფლებას არ ვაგზნობინეთ, რომ უპასუხისგებლობა დაშჯადია, მე მიმაჩნია ეს ერთხმა ძალიან ცუდი პრეცედენტია. აი, აბათი რა არ შემიძლია არ გითხე, ახლა შე ხო იურისტი ხარ, პროფესიით ვარ, ავსებ და მოსამართლემ დამირეკა დღეს. ძალიან ძონად მომოსამართლემ და რა მითხრა, იცი? ხახა მოსამართლეებს დიდი ხელფასები აქვს. ვერ წარმოიდგენთო რა პრობლემა არის ეს? გრიპებია ხო 10 გრადუსის რადიუსი სიტყვა როცა არის ვირუსებია. აი ეს ვაქცინები თურმე არ ჩამოუტანიათ საქართველოში. ელოდებიან ცალ როგორ ყოფილა რა ეს მაგორი ეს დეკემბერში იაფდება. და იქ დეკემბერში უკვე ჩვენ გადავლილი იქნება გრიპი და თუ ყველა მოიხადა მე ვისაც ამას. ორას თუ 300 ლარი ღირებულა ეს ვაქცინა შავ ბაზარზე. აი ესეც კი ვერ მოაყარეს. ადრე გამოდიოდა ხოლმე ის გამყრელიძე თუ არა უცხები და აი ვაქცინები თავზე არ ყოფილა. დებ მარტო ინსულინი ან ხალს აძლევენ თურმე. არა გვაქვსო ველოდებით გაიაფება. ბატონო და ეს სახელმწიფო. როცა შენ გლობალურ საკითხებთან მიმართებაში ხარ, არა უპასუხისგებლო და არა პრინციპული, შენ ვერც ელემენტარულ საკითხებში ვერ იქნები. თუმცა ხა თქვით ეს ელემენტარული არ არის, ხო ჯანმრთელობის საკითხია. ა თუ მთელი არა შეიძლება ვიღაცას აწუხოს, რომ ყველა გაცნობილ სახლში იჯდეს და ეს 60-80000 ბავშვისთვის საერთოდ საშუალო ნამდვილს უკეთებენ ბავშვებს, ხო? სკოლაში იმას საბავშვო ბავშვს შენტეს რა საშინელება გრიპების პერიოდში. ბატონო დავით, ჩემი აზრი ჩვენ აი ძალიან დიდი პროპაგანდა უნდა გავწიოთ საზოგადოებაში. უნდა დღეს ხელისუფლების მოვალა. უნდა მე დაგდება რომ აი ხაზ ვერ ადგება. აქტიური სამოქალაქო პოზიცია უნდა ქონდეს. ისე გეთახმები. მოსახლეობას ახლა მე ბორჯომში სამხოლო განათლებას ვასწავლიდი სკოლაში რაღაც პერიოდში. ცოტა ხნის წინაც ახალდაბის სკოლაში მქონდა საათები და დავდიოდი. ჩემი აზრით, აი თუ ამ კუთხით არ გავწიოთ ჩვენ სერიოზული მუშაობა, ყოველთვის გვექნება საფრთხე რომ მოვა ვიღაცა უტიფარი ხელისუფალი და ეს უტიფარი ხელისუფალი მერე ჩვენ პრობლემებს შეგვიქმნის და ეს პრობლემები იქნება გლობალური ხასიათის. ახლა მე მართლა მგონია რომ დღეს რომ ხალხს უჭირს, დღეს რომ ხალხს პრობლემები აქვს, ამ პრობლემების უკან არის რეალური სირთულეები და ხელისუფლების უპასუხისმგებლობის შედეგები. აი ეს ყველაფერი შემთხვევით არ ხდება.
ეს ხალხის გაჭირვება არ არის გამომდინარე იქიდან, რომ ვთქვათ, ვიღაცა კონკრეტულად ვერ ახერხებს თავის პრობლემის გადაწყვეტას. ობიექტური მიზეზები აქვს ამ ყველაფერს. ყველა გაჭირვებული ადამიანის უკან დგას ხელისუფლების მიერ გადაუწყვეტელი პრობლემები, გამოჩენილი უპასუხისმგებლობა, არაკომპეტენტურობა, უნიათობა და აი ამას შექმნა ეს მოცემულობა და დღეს საჯარო თვალსაზრისით ამ ხელისუფლებამ კიდე გვაჩვენა, რომ ხო ცუდი ვარო, ხო არ ვარგი ვარო, ხო ჩემი შეცვლა გინდა, მაგრამ ვერ შემცვლიო, იმიტომ რომ მე არ და არ მოხდა მაგის საშუალებაა. არა, ეს არის გამოწვევა, გამოწვევა ხალხის პირველ რიგში და არამედად პოლიტიკური სპექტრის, მაგრამ ჩვენი ვალდებულება ამ შემთხვევაში ისაა, რომ ჩვენი პოზიცია იყოს ბოლომდე პრინციპული, ვიყოთ ხალხთან ერთად, არავითარ შემთხვევაში არ მივცეთ არავის საშუალება, რომ მანიპულაციები დაეწონ იმ თემით, რომ აი შენ იმასთან ერთად რატო გამოჩდი და მიტინგზე იმასთან ერთად რატო დადექინო. ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, მე გდგება. ეს უკვე აღარ არის. ჩემ ხალხთან ერთად დგება, რომელსაც მოატყვის, გადააგდეს და რომელიც დაჩაგდეს. და ამ შემთხვევაში მოვა არჩევნები და მე გავარკვევ ჩვენ პროგრამებით და ჩვენი ხედვებით, ის მოქნება განსხვავებული აზრები, მაგრამ იმ არჩევნებში ქართული ოცნების ადგილი არ იქნება რა. ამ აფერისტების ადგილი, აი ასეთ აფიორას რო გაგიკეთებენ, იმათი, ხო იმათი ადგილი პოლიტიკურ პროცესში აღარ უნდა იყოს ახლა. ასეთი რაღაცა, აი მივიღებდი იმას, რომ ეთქვათ გულწრფელად, რომ აი ასე გვეგონა და ეხლა შევცვალეთ აზრი, მაგრამ ორდღიანი სპექტაკლი, ორდღიანი ცირკი. აი შერაშაში გაგხვიდეს იმ დღესა და ის ვიღაცა აღარ მახსოვს, მე გონი ინკასატორი კი არა, ის ყოფილა კურიერი, ყოფილა ის გეჭქუბებოდა შენ თუ არ ავცდები. დარბაზში არ ავშოს ახლა, კი? არა, კი და მე მივხვდი, რომ თქვენ უცბა დაუღეთ აღო, მაგრამ არა, ჩვენ მივხვდით ბატონ დავით, მე ეს ინფორმაციაც მაქვს ახლა, ვისაც როგორ უნდა ეს მიიღოს, რა? ჩვენც ვიცოდით, კაც. ბატონმა ივანიშვილმა თავის წრეში ჩვენ მოღალატებათ რო გამოგვაცხადა და ასე თქვა, წვანაშუქი რო ანთო ჩვენს მიმართ თუნდაც ზალადობრივ ანგარიშტულებაზე ეს ინფორმაცია მაგ და მე არა მაქვს მაგისი პრობლემა და შიში, როგორც უნდათ ისე აკეთო. ხედავ რომ ესენი ყველაფერზე წამსვლელი არიან თავის კამებისთვის, თავის ძალაუფლებისთვის, მაგრამ ჩვენც ყველაფერზე წამსვლელი ვართ, რომ ბოლომდე პინათელი და ვალმუხტილები დავრჩოთ ჩვენი ქვეყნისა და ხალხის წინაშე. ამიტომ არ შემიძლია არ გითხო გედევან, მართლა საინტერესოა რა, ახლა უკვე იმდენად აღარენდობა ხალხი ამ ხელისუფლების იმებს, რომ ეს ქალბატონები რომ დაეთხოვნეთ, იმაზე ეს ინტამაშს ნაწილი ხო არ არის? არა მგონია, არა, უცფათ ვერ დავიჯერებ მაგას. ტოტალურად მოტყვეს, შვიდი წელი ესენი აბოლებენ ხალხს. მეც ხა რო შევხედე და ეს ჯგუფი ხა რომელმაც მე არ ვიცი ხა საბოლოო ეს ხა მისთვის საზიანო არ თუ მართა წავიდნენ. ხა მე იმაშინიერება ქართული ოცნება. სხვა შემთხვევაში ხა თამნა ჩუგოშვილის, თამნა ხულორდავას, ერინა ფრუიძის, ხა სოფოკაცარავას დარჩენა დიკაცკიტეშვილის, ხა ვინც გააჟღერა ხა გიორგი მოსიძე ზაზა ფუძიშვილი, ხო, იცი რა, ეს ამდენს ვერ ითამაშებდა რა. ჯაში, ხო, ეს ადამიანები თუ ამ მოვლენების მერე ისე ვიქნებიან ქართული ოცნების სივრცეში, ის სივრცე ისეთი ტოქსიკურია, რომ ჯერ იქ თუ რაიმე პრინციპები აქვს არ უნდა დარჩიდა. იქ თუ იქნებიან, ხა, და თუ გავიდნენ ესენი გუშფელა თუ გავიდნენ, ეს ხო დაშრის ისედაც ქართულ ოცნებას და ეს უმრავლესობა ხო არ არის? მე მიმეჩნია, რომ აქ თამაშის ნაწილი ეს ვერ იქნება. არ იქნება, მე ესე ვფიქრობ, მაგრამ ძირითადი პროტესტი გაჩნდა მაინც საგარეო მიმართულების თვალსაზრისით, იმიტომ რომ რამოდენიმე წლე ჩვენ უცხოეთის ჩვენი პარტნიორები და მოკავშირეები ვატყუეთ ღია ტექსტით იმის თაობაზე, რომ ვითომ რეფორმას ვატარებდით საარჩევნო სისტემის, ამ ტყუილების ფასი დღეს ხელისუფლება უნდა გადაიხადოს შიდა პოლიტიკაში და საგარეო პოლიტიკაში. საგარეო პოლიტიკაში არანაკლები ფასი იქნება გადასახდელი, იმიტომ რომ ნდობა ამის მერე ჩვენი საგარეო პარტნიორების ხანულდება. ყველა მიხვდა რომ სპექტაკლი იყო, ყველა მიხვდა იმას, რომ გადააგდეს მოსახლეობას და უცხოელი პარტნიორებიც და ეხა სოფოკაცარავამ და თამნა ჩუგოშვილმა როგორ უნდა შეცვალონ 180% როგორ უნდა შეცვალათ რიტორიკა და დაეწყოთ ამათთვის ახსნა, რომ იცით რა, ეს ივანიშვილმა კი არ გააკეთა და ჩვენ კი არ გვინდოდა ასე არამედ ეს გააკეთა 20-17-ში პრინციპულმა მებრძოლმა მაჟორიტარმა, რომელიც თავის ხალხზე ისე ზრუნავს, რომ აი არ შეუძლია რომ მაჟორიტარულად ჩვენები არ შეუნარჩუნოს, იმიტომ მაჟორიტარი დეპუტატი ყოფილა რაიონისთვის ყველაზე დიდი საჩუქარდა ვარ მე მაჟორიტარი დეპუტატი და ნამდვილად ვიცი რომ მაჟორიტარ დეპუტატზე უფრო მნიშვნელოვანი იმ ხალხისთვის არის რომ ცენტრალურმა ხელისუფლებამ რეალურად აღიქვას ის პრობლემები რაც აქვს ხალხს და რეალურად გადაწყვიტოს და არ წვითავს და რა მნიშვნელობა აქვს მაჟორიტარ დეპუტატს საერთოდ ეყოლება თუ არა იმ ადამიანებს რა იმ მაჟორიტარ დეპუტატს მოაქვს ამბავი თბილისში პირიქით
ხალხს არაფერს არ უკეთებენ იმ მაჟორიტა დეპუტატებს, მე რეუნებიან იარეთ ხალხთანო და ახსენით რატო არაფერს მაგნისები არ ავარტო და დააბოლოთ ეს ხალხი და არ არის ეს სწორი ფუნქცია მაჟორიტა დეპუტატებს. კეთახმები და მაინტერესებს რა მოუპარავ ხე იმას რა ქვია ხელისუფლებას მე ჯანდაბას ხელისუფლებასაც მოუპარავ, მაგრამ ჩვენს მაყურებლებს მინდა უთხრა რომ რადგან 10 წუთით გვია დავიწყეთ 10 წუთს მოგიმატებ, მაგრამ კიდევან მართლა მაინტერესებს რომ მითხრა რა. ხა პრინციპში აი ეს უმრავლესობა უმრავლესობის მეთქი უმრავლესი ოპოზიციური პარტიების შეხვდება და ესე თქვა დათქვეს რომ ნუ მიექანება სიტუაცია რეგარაში არჩევნებისკენ, ეს ალბათ თებერვალში იქნება და უნდა მივაწვეთ ხელისუფლებას რომ მაჟორიტარობა ჩატარდეს პროპორციულად. ეს ბოდიში პროპორციულად თო მაჟორიტარობა მოვაგდოთო. აი რაზე წოლა უნდა მოახდინონ? აი შენი აზრი მაინტერესებს, იურისტი ხარ და პარლამენტარი ხარ. ისეთი რაზე წოლა უნდა, რა ვიცი, ხა ეს შუშების სასახლესთან და კარვები და ესე. რესურსი არის ბატონ დავით. მე მგონი არის რესურსი. აი აი იურიდიული ისე. თავარი ჩვენ შევჯერდეთ იმას რომ აი ხალხისთვის პირდაპირ სირკეთე შეიძლება აქამდე არ იყოს, რა პირდაპირ სირკეთე აქვს ამ საარჩევნო ცვლილებებს და ესეც უნდა ბოლომდე გავაგებინოთ ხალხს და რაც მთავარია ის ემოციური ტალღა რაც იყო უნდა გავაცოცხლოთ, საპროტესტო ემოციური ტალღა. მე მგონია ეს ცოცხლდება და ძალიან გაბრაზებულია საზოგადოება, ეს იგრძნობა რომ ქუჩაში ხალხი რომ ხვდება გაბრაზებული ხალხი და ეს სიბრაზე უნდა გადავსახოთ არა რაღაცა ქაოსურ ენერგეტიკაში, არამედ მიზანმიმართულ ენერგეტიკაში, რომელიც აიძულებს აი ამ ჯგუფს, ამ ავანტიურისტების, აფერისტების ჯგუფს, რომ მიიღოს ადეკვატური გადაწყვეტილება. ხა გამორიცულეთ ივანიშვილს მართლა მიაჩნია და ამ ჯგუფს მიაჩნია, რომ ჩვენ ვერ გავერთიანდებით იმის გამო, რომ ვიღაცა წამოგვაცხავს იმის გვერდზე რა გინდა. მე საქართველოსთვის ყველას გვერდზე დავდგები რა. აკითხვის ნიშნები ჩემთვის არ არის. საქართველოს მომავალზეა საუბარი, ქვეყნის მომავალზეა საუბარი. მე გავარკვევთ ერთმანეთთან ერთერთობას. მე სიცილით მოვკვდი გასო, გიგა მოკერია რომ შარლანათელაში მიშენობაში. აი სიცილით მოვკვდი რა. და ეთქობა მაგ კომპლექსიც არ უნდა იყოს პოლიტიკურ სივრცეში რა. ი ბაბრა, ისი რა არის? აი თქვა მტერი შემოვიდა. მტერი შემოვიდა, გიტევს და უნდა დაგიპროს ხო? ახლა დაიწყებ იმის გარკვევასო, იცი რა მე გუშინ ჩემ ესუბელმა ნერვები ამიშალა რაღაცა და მას თერთაც ომში აწავალო. უსამართლობა ხდება, ხალხი იჩაგდება, ქვეყანა იჩაგდება და ჩვენ ქვეყნისა და ხალხის წინაშე გვაქვს მაღალი ხარესხი ვალდებულებების, მაღალი პასუხისმგებლობა, ამიტომ რაღაცები გადაილახება, მე გავარკვევთ თყვანმართლას ერთმანეთ შორის. ეხლა ჩვენ ყველას გვაქვს ვალდებულება, რომ დავიცვათ ის, რაც ხალხის იყო. ხალხს ეკუთვნოდა ეს გადაწყვეტილება, ეს ხალხმა მიიღო და ხალხის განწყობები უნდა ასახულობდეს პარლამენტში. ესე იგი, თუ მოსახლეობის ნახევარზე მეც არ უნდა ხელისუფლებაში ეს ძალა, ეს ძალა უნდა შეცვლილიყო და ახლა მე მასე ჯერიმენდერინგი იყო, მოგეხსენება ასეთი გუბერნატორი ამერიკაში, რომელმაც შექმნა საარჩევნო გეომეტრია და ისე ხაზავდა იმ თავის სტატუსს, უცირესობით იგებდა. ნაკლები ამორჩევლით და ახლა ბიზინეს სქემა იყო. ხო, ახლა მაგი არ ვიცი შეებ კობახიძე, მაგრამ კობახიძე მათემატიკა არ უვარგა და გეომეტრია და სამ გუნდი კარგად იცოდეს და კერა მეგორი კითხავობაც არა. მე არ ვიცი ვინ ურჩია ეს კატასტროფა ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ ეს არის გამოცხადება საკუთარი ხალხისთვის ომის. რაც გააკეთა ივანიშვილს, ეს არის საკუთარ ხალხთან ომის გამოცხადება, რაც არავის ისტორიულად არ ეპატრიებს. აბა, სულს არ უცხადებს ხალხს. ო, ხუთი დექსელი ეომება ყველას. იყო რაღაცა საკითხები, რაც ხალხმა მეტნაკლებად მაიც უფრო მოითფინა და მიიღო, მაგრამ აი მე დღეს ნამდვილად გქონდა იმის განცდა, რომ დღეს ვარ და პარლამენტში თავმჯდომარის ადგილზე იჯდა ისე გავრილობი, ისევ ჩვენ არ ვიყავით დამოუკიდებელი სახელმწიფო, ისევ ქართული დროშები იყო დახრილი, ისევ სახელმწიფო ინსტიტუტები იყო გამქრალი ამ ქვეყნიდან და მე დღეს სამშობლო კიდე ერთხელ წამართვეს და მაგზობინეს, რომ საქართველო არ არის ჩემი ქვეყანა. მე ჩემ სამშობლოს ვერ ავისვერ და მე ჩემ სამშობლოს ვერ ავისვერ და უთმობ და ყველას მოგიწოდებ, რომ ეს ჩვენი საქართველოა და არავის არ აქვს უფლება წაგვართვას. არავის არ უნდა დაუთმოთ ჩვენი სამშობლო. ისევ რუსთაველზე, ისევ ერთად, ისევ ერთი მიზნით და ერთი იდეით, რომ დავიცვათ ჩვენი სამშობლო, უერთგულოთ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ხალხს. მაინც მაინტერესებს კიდევან თუ კი აქამდე მივა საქმე რომ დაეშალა კოცებს ეს ის ამრობით. ხო, ახლა თუ კი ეს 12 კაცი გავიდა თუ 8 კაცია ჯერჯერობით გასული. არ არსებობს რომ დომინოს პრინციპით 1 7 8 კაცი კიდე არ მიყვეს.
ლოგიკაში არის რომ დაიშალოს. მე თუ კითხავ ახლა ბიზნეს რომ რაღაც არის ალღო კონდეთ წესი თვითონ უნდა პროტესტის ნიშნად ესე ვთქვა პარტიის თავმჯდომარეობიდან წავიდეს და ახალი პარტია შექმნას ბოლო-ბოლო. არ გააკეთებს, ნუ მაგრამ ლოგიკით იშლება ხო ეს ესა კონცები. მე არ ვიცი რიგ არის არჩევნებზე რითი გავა ეს ბიჭი. არა მე მგონი ძალიან გაუჭირდებათ რიგ არის არჩევნები მათთვის გამოსავალი ვერ ექნება ვერც მაჟორიტარული სისტემა ვერ ექნება გამოსავალი აქეთ ხო წავიდა ეს წავიდა აქეთ კი მგონი რომ ამ ფონზე რა თქმა უნდა ინტერპარტიული შტაბების შექმნა ექნება ძალიან პრაქტიკული შექმნილია ფაქტიურად და მათი ამოცანა უნდა იყოს ერთადერთი დემოკრატიული არჩევნების ჩატარება ჩვენ არ უნდა ჩავთვალოთ ერთმანეთი უთით треба თუნდაც ჩავთვალოთ ერთმანეთი კონკურენტებად და ქონდეს ჯანსაღი კონკურენცია, მაგრამ ერთი კონკრეტული ძალანა ჩამოაშორეს პოლიტიკურ ცხოვრებას. ბაჭო, არ მინდა ახლა თქვა, ნუ მე მაინც ნახე, ესე იგი, ქართველი ჟურნალისტი არის ამერიკაში და ამ ამბავზე დიდი ყურადღება მიაქცია ამერიკის ადმინისტრაციამ და უკვე კოლისებში არის ამაზე საუბარი. ბუნებრივია ბატონო, ასე იგი, ასეთი აქტიურები არჩევნების წინ გადადგეს ეს მთავრობა და დროებითი მთავრობა შეიქმნეს და იქ თურმე ურჩევენ ქართველებს რომ პირიქაშვილი დააბრუნათ ამ დროებით მთავრობაში. მე არ ვიცი ეს რამდენად ანუ უბრალოდ არა მაქრო იმ ჟურნალისტის ახალი დაგვარეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ინფორმაცია გადმოაგზავნეს აქეთ. შეიძლება აქეთკენ განვითარდეს მოვლენა. ეს თავობა უკანო წესი და მგონი რომ ძალიან ბევრი ვერსია შეიძლება იყოს ახლა განვითარების, მაგრამ იმისათვის რომ რუდეთ არ წავიდეს პროცესი, თავარი არის პოლიტიკური ეს რუდეთ წავიდა. ედევან დილას იმ გადა თუ 12 წელზე რომ ის დებილობა მიიღეს, და წავიდა რუდეთ. ბიზნეს კარიერა წავიდა, მისი მომავალიც, მისი ოჯახიც. ხო, ეს ქართული ოცნებაზე პასუხისმგებლობას მე ვერ გავიზიარებ ფერანაირად. შენ რა თქმა უნდა ვერ გავიზიარებ. ეს არის იმათი პასუხისმგებლობა, ვინც ჩათვალა რომ ასეთი თამაშები ასეთი პოლიტიკური თამაშები ხალხთან და საერთაშორისო საზოგადოებასთან არის შესაძლებელი. ეს რო არ არის შესაძლებელი, ძალიან მალე ისტორია ამას ყველას დაანახებს. საერთაშორისო იგივე ინტერნეტ ისტორიული ფაქტები, როდესაც ატყულებ ხალხს პირველი პირი არა, არ ხშაპატიობენ და რა ვიცი, რატო შეეწირა ამ იდიოტობას, მე არ ვიცი. ფაქტია რომ რაღაცა დიდი რყევები დაიწყო დანიის სამეფოში. მადლობა გედევა რო გესტურეთ. პირიქით ძალიან მესიამონა რომ აი ესე ვთქვა, ცა ვეტერანი ხართ გუშინწინელი ომისა. თქვენზე გადაწყდა თემი. აშკარად ორგანიზებული იყო. უნდოდა თქვენი გამოწევა როგორც ჩან. აი, არს რა მაგშენობა უკვე. დაველოდეთ რეკლამის შემდგომ ბატონი რომან გოცირიძე გვეყოლებას თუმრად. სუხებთ მაღალი სიცხე, ან ტკივილის შეგრძნება, მიიღეთ პერუფენი, სწრაფი, უსაფრთხო